Мамал, რამდენად მისაღებად მიგაჩნდათ მსგავსი აგრესიის გამოხატვა და გინება და ამ ადამიანებისთვის ასე გამოდევნება? ჟურნალისტი ნეტგაზეთიდან თავდო კუპრეიშვილი. Რომ ითქვათ, რამდენად მისაღებად მიგაჩნდათ ეს ფორმა? Თუმცა ეს ხალხის მასა ვერ აკავებს პოლიცია და თქვენ ასაკეთებთ, რომ თქვათ ეს დააკვირდება. Არაფერი, პირობიანი ხდები მომიერთებული, რაც ყველასაც უნდა პირი. Რომ შედა ჩატარდეს. Და რატო ვერ აკონტროლებთ ამ ხალხს? Ანუ რატო ვერ აკონტროლებთ ამ ხალხს? Ეს რო გითხრათ? Როგორ უნდა გააკონტროლო გამწარებული 300,000 კაცი იყო მინიმუმ. თუმცა 300,000 კაცი როგორ უნდა გააკონტროლო მითხარი გამწარებული? თუმცა თქვენ მოუშკაცებზე აქ საუბარი, თორე მასი დიპეფელები ყოველგვარ ყოველგვარი ძალადობა არის მიუღებელი. აბა ეს ხალხი რატო გარბი სასულიერო პირებიც კი იგინებიან და მიდიან მე შევიკინე. თქვენ არ გაიგებთ სასულიერო პირებს მიერ შეგინე ხო ჩაწერილი. არ მომისმინე. არა და ამ ადამიანის დათმობას როგორ არის? პროვოკატორი და გამარ. არა როგორ არის? არა გამშვიდი და დაანებე თავი. ინტერვიუ უსწრო რა. დაანებე თავი. ხო ამოს რაფას მიდივართ მენდელას. არა არ